ვიტო სეტური, ვიზუალური არტისტი. დაიბადა 1993 წელს. ბავშვობის ოცნება, მოგზაურობა და სიახლეების აღმოჩენა. ბავშვობაზე ფიქრისას ძალიან კარგად მახსენდება წითელი ტელეფონი, რომელიც სამზარეულოში გვედგა და უცნაური ხმა ქონდა, ახლაც კი ჩამესმის ხოლმე ხანდახან ეს ხმა და ძალიან ბევრი ტრიალის შემდეგ კავშირზე ვხვდებოდი ნიუ-იორკში ზარი ბებიასთან. მთელი კვირა ველოდი ამ მომენტს. ბავშვობიდან საკმაოდ დიდი ბავშვი ვიყავი და ყველაფერი მაინტერესებდა, რაც ჩემს გარშემო ხდებოდა. ვსხავდი კითხვას რატომ მუდმივად და ძალიან მოუსვენარი ვიყავი, ასე ვთქვათ. ვოცნებობდი, რომ ბებიასთან ჩავსულიყავი, გვემოგზაურა ერთად და ეს ყველაფერი აღმებეჭდა. ზუსტად შარშან ისე მოხდა, რომ თამისთან ერთად პირველად წავედი ევროპაში. ეს იყო მოგზაურობა, სადაც ერთმანეთი თავიდან გავიცანით და აღმოვაჩინეთ, როგორც ორმა მეგობარმა. ცხოვრებაში არსებულმა გამოწვევებმა, დასახულმა მიზნებმა და ჩემმა საქმიანობამ საბოლოოდ მაინც ნიუ-იორკამდე მიმიყვანა. და სულ სხვანაირად სასიამოვნოა, როცა ვიაზრებ, რომ ამდენი ხნის ოცნება და ჩემი მიზნები ახლოვდება და რეალური ხდება. ბავშვობის ნატვრას განსაკუთრებული მოფრთხილება სჭირდება. დააზღვიე რეალობად ქცეული სურვილები. იმედიელი, დაზღვევა რომელსაც ირგება.